რაღაც ლურჯი დიდი ფაროსანა. არა, ხო გახსოვს, აი ლურჯი დიდი ფაროსანა რო იყო და აი რო ამბობდნენ მასწავლებლები შხამიანია. არ მოკიდო, მაგრამ ისე არ იყო შხამიანი, დიდი ლურჯი ფაროსანა იყო. ბიჭო, რა. ეს თოკია არა? კი, ეგ თოკია. აღარ მახსოვს მე შენ. ბიჭო, ეს ისა რო ჩაღოვებული ის ამ. კი, იმიტომ რომ ხო აეტყმეო და მოდი აქ ისეთი რაღაც დავდე რომ ხრელი არ იყოს ქვა. და ნახოთ თუ გაგდება ეს ქვა. გინდათ? კი. ნახოთ სად? მე და სანდრო ვჯდებით. უკან შენ. კაი, შენ მეორე მხარეს დადე ქვა. არ გვინდა. ან კაი. აი ამ დიდ ქვას დავდებ. აი გაჩე? ხო არ ერთყმევა. არა, აი აქაა ხვრელი. კიდე ერთი ახალი რაღაც. კაი, აჰა დავჯდეთ. მეც დავჯდე, გაჩე. კაი. მოდი. ცოტა თიათი. კიდე ესა ახალი სახა და მოი. ხო, მოდი. აღი. ჩემი უკვე გატყდა შუაზე. ჩემი არ იყო ეგეთი ძლიერი. რაზე ამბობდი თინა? ნინა, მონა, უნუგანი გაზგა. არა, გვინდოდა რომ სკიპი გვექნა რაღაც თინა ამბობდა ეს ახალია, მაგრამ ცოტა ხანი რა? ეგ რა არის? სანდრო, მოდი აქ. ახალია, მაგრამ ეგეთი მოვაგდე ესენი. რა? მოვაგდე ეგენი. ჩვენ 102 სკოლაში დავდ. ვინმე თუ დაგვინახია, გითხარი. თუ ჩვენ და ბიჭები არიან რომ ეს ფეხბურთს თამაშობენ? ან კიდე. ესაა თინა ახალი? ხო, არ ვიცი. ძალიან ფეხებზე მკიდია, ეგეთი რა არის? ერთ წამ ამაზე უნდა დაუკრა? არ მოდი. არა, ბურთი უნდა გავარტყე, გაიწიე. აბა რას? ბურთისა, გაიწიე. გაიწიე. ა ბურთისა? ხო. არა, ბურთის მუსიკისთვისა. გავარტყე. მუსიკისთვისა, ბურთისთვის არა. მამა რატო? ეს ანუ